საგარეჯოში მოკლული 14 წლის გოგოს, დედას და ბიძას პატიმრობა შეეფარდათ. გადაწყვეტილება რუსთავის საქალაქო სასამართლომ მიიღო. დაკავებულებს პროკურატურა ქორწინების იძულებისა და დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავება. სასამართლომ გადაწყვეტილება ჩვენებების, მათ შორის ბებიის ჩვენების საფუძველზე მიიღო. სასამართლოს ხდომაზე სიტყვით გამოვიდა მოკლული გოგოს დედა. ის დანაშაულს არ აღიარებს და ამბობს, რომ არასრულწლოვანი საკუთარი ნებით გათხოვდა. დედის თქმით, მან არ იცოდა, რომ კაცი 27 წლის იყო. პროკურატურის ინფორმაციით შესაძლოა დაკავებულთა წრე გაიზარდოს და ყველა დამნაშავის მიმართ უმკაცრეს სასჯელს მოითხოვს. ბატონო მოსამართლევ, ეთერ მაგარამოვამ ქართული ენა საერთოდ არ იცის. პროკურორმა რაც თქვა, მისი სიტყვები არ არის. გამოცხადდეს შემდეგ სასამართლო პროცესზე, თუ იგი იტყვის იგივე სიტყვებს, რაც ჩვენებაში წერია, თანახმავართ მე და ჩემი ძმა უვადო პატიმრობაზე. სამჯერ, ოთხჯერ იყვნენ მოსულები ხელის სათხოვნელად. რამდენჯერაც ვკითხე ჩემ შვილს, ის თანხმობას აცხადებდა. ჩემმა ძმამ არ იცოდა, რომ მას სახლში დაბრუნება სურდა. მე ვიყავი მისული ტაქსით და იარაღით მემუქრებოდა, ჰაერშიც გაისროლა. მე ვუთხარი 112-ში დავრეკავთქო და ასე მითხრა მაგას, თუ იზამ შენი შვილის გვამს ნახავო. მე მისი ოჯახი მეუბნებოდა, რომ 22 წლის იყო. არც ვიცოდი, რომ 28 წლის იყო. მოწლის განმარტებით ნატიკი არ შეეულებოდა. შენ უნდა დარჩი ამათან, როგორც მისი ცოლი. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება ოჯახების შერწყმა. შენ თუ უკან წამოთვალ, თავი მოგვეჭრება, სახელი და ღირსება შეგროვება. ყოველივე ამის გამო აი ხაჭი იძულებული გახდა დათანხმდებოდა დედისა და ბიჭის მოთხოვნას. მოწმის განმარტებით აი ხაჭი ამათან სწორედ ბრალდებულების გავლენისა და მათი მხრიდან დაიჭრებული მოთხოვნის გამო დარჩა. დედამ ყველა ეტაპზე იცოდა ის, რომ არასრულწლოვანს არ სურდა გათხოვება და ასევე ყველა წარმოდგენილი მტკიცებულება, რომელზეც პროცესზეც ვისაუბრეთ, მათ შორის ადასტურებს დედის განზრახვას, დედის სურვილს, არასრულწლოვანი ბავშვი ყოფილიყო გათხოვილი მასზე უფროს, ასაკით უფროს მამაკაცზე. მამასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე არ ვფლობთ ინფორმაციას, რადგან ის საქართველოში არ იმყოფებოდა ამ პერიოდში, იმ ეპიზოდებში, რომელშიც ბრალდებულებს ბრალად აქვს წარდგენილი ის შემოდგომა, ზამთარი, გაზაფხული და ზაფხული, ფაქტორად მთელი წელი მიმდინარეობდა ბავშვი იძულების ღონისძიებები. ამიტომ მამის პოზიცია ამ ეტაპისთვის ჩვენთვის უცნობია, თუმცა აუცილებლად გამოძიება მასთან კომუნიკაციას შეეცდება. თქვენი პოზიცია როგორია? იგი პოზიციის შესახებ რა უნდა გასაჩივრებას ვაპირებთ? აი, არსებობდა მოწმეების. კარგით, უკაცრავად გამისაგებ. ამიტომ რომ დააკავეს, ისედაც მოისმინოთ. თავდაპირველად არ დაქვენ მოითხოვდით გირავს.